Koalisyon kartuğu yatırımcısı aromatikle bir Strasbourg'ı Avrupa Parlamentosu istihdamis paralel olarak çekodrabs martaven. Kuşin adresi Nakhidasheli Alexey Petriashvili de Davit Usupashvili Avrupa Parlamentosu şemavali politikuri fraksiyası bir aromatikle başlattı. Avrupa Liberaluri Partisi ta parlamento fraksiyası matkonit gazul kuyrat. Sakartvelos sakitli drist esrikshi sheitanes. Debate bir romsat kartuğu yatırımcısı aromatikle bir estrebian Avrupa Parlamentosu amtu tepsis mimdinare obs. Მე მინდა იმერი გამოთქვა, რომ დღეს ეს დებატები იქნება ღირებული იმისთვის, რომ საქართველოში არსებულ პრობლემებზე გამახვილდეს ყურადღება და პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული მოქმედებები დაიწყოს. კოალიცია ქართული ოცნება ხვდება ევროპარლამენტის პრაქტიკულად ყველა წარმოდგენილი ძალის ლიდერებს. გვაქვს ჩვენ აბსოლუტური წმუნება იმისა, რომ ევროპარლამენტში ისევე როგორც ევროკავშირის სხვა სტრუქტურებში არის ღმერთმენა იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილმა თავისი ვადის დასრულების შემდეგ მან უნდა ის უნდა წავიდეს პოლიტიკიდან. საქართველო ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი ქვეყანაა. ევროპარლამენტი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს დიდი ინტერესით აკვირდება. არჩევნების პერიოდი მნიშვნელოვანი იქნება იმის დასამტკიცებლად, რომ საქართველოში ნამდვილად ვითარდება დემოკრატია და შესაძლებელია დემოკრატიული არჩევნების ჩატარება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო პერიოდში, როგორც მთავრობაზე, ისე ოპოზიციაზე ერთნაირი წესები ვრცელდებოდეს. ჩვენი მიზანია ამ პროცესში ჩართულები.